აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის სავაჭრო-სამრეწველო პალატის ორგანიზებითა და აფხაზეთის მთავრობის მხარდაჭერით დევნილი მეწარმეებისთვის ელექტრონული კომერციის საკითხებზე ტრენინგი გაიმართა. შეხვედრის ფარგლებში მონაწილეებმა ინფორმაცია მიიღეს ინტერნეტის საშუალებით პროდუქციის გაყიდვის, საერთაშორისო სავაჭრო პლატფორმების ეფექტიანად გამოყენების, პროდუქციის სწორად წარდგენისა და ონლაინ გაყიდვების ორგანიზების შესახებ. ტრენინგის მიზანი დევნილი მეწარმეებისთვის თანამედროვე ცოდნის და პრაქტიკული გამოცდილების გაზიარება, მათი ბიზნესის განვითარებისა და ეკონომიკური გაძლიერების ხელშეწყობა იყო. აფხაზეთის სავაჭრო-სამრეწველო პალატის ორგანიზებით და აფხაზეთის მთავრობის მხარდაჭერით დღეს დევნილ მეწარმეებთან ჩატარდა ტრენინგის შეხვედრა, რაც ხელს შეუწყობს მათი პროდუქციის მეტად პოპულარიზებას, აგრეთვე მათი ბიზნესის გაფართოებას. მსგავსი ტრენინგები აუცილებელია, რათა დევნილ მეწარმეების მიეცეს საშუალება საერთაშორისო ბაზრებზე გასვლის. ჩავატარეთ ტრენინგი ციფრულ მარკეტინგში, რომელიც დაეხმარება ჩვენს აფხაზეთიდან დევნილ მეწარმეებს თავიანთი პროდუქცია გამოიტანონ საერთაშორისო პლატფორმაზე. ეს იქნება მათთვის ახალი შესაძლებლობა, რომელსაც მხარს უჭერს აფხაზეთის მთავრობა და დავაორგანიზეთ აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის სავაჭრო-სამრეწველო პალატამ. ასეთი ტიპის ტრენინგები საშუალებებს აძლევს მეწარმეებს განავითარონ თავიანთი უნარჩვევები. დღევანდელი ტრენინგი ჩემთვის ძალიან საინტერესო და სასარგებლო იყო. მომცა ინფორმაცია იმის შესახებ, როგორ მივაწოდო უცხოელ აუდიტორიას ჩემი ნივთები, როგორ გავყიდოთ ონლაინ სწორად ჩვენი პროდუქცია. მსგავსი ღონისძიებები ჩვენთვის ძალიან სასარგებლოა, ვიღებთ საინტერესო ინფორმაციას.